აი დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და რუსკა ემზადება თავისი მონოლოგისთვის შეგახსენებთ დღევანდელ გადაცემას. მოდი შენაუხსენი შენი წესები და ჩემი წესები ისევ ისეთია როგორც შენი წესები. ტრადიციულად გადაჭიქი გადაჭიქი. არა, შენი წესი კი არა, ამ ბლოკის წესი. ამ ბლოკის წესი ესეთია, მე ვლაპარაკობ იმ თემაზე, რომელი თემას უნდა წარვადგინო დღეს. და მე თქვენ შეგიძლიათ კითხვები დამისვათ მეც, თუ და მე გადმოვალ თქვენთან და ვილაპარაკებ მოკლედ ამ თემაზე და თქვენ თავზეც მოყვებით ამ თემის შესახებ. საკმაოდ მნიშვნელოვანი თემაა ეს ნაწილი გადაცემის. კი, მნიშვნელოვანი თემაა ვარჩი დღეს, იმიტომ რომ მე მინდოდა რომ მე რაც გამოვლილი მაქვს ამ თემაზე მელაპარაკა, ეს არის პოსტ სამშობიარო დეპრესია. ოჰო, ბეიბი ბლუზი ეგრეთ წოდებული. დიახ. მე დამემართა ეს, ნახეთ, მაგრამ მე მქონდა ძალიან დიდი ინფორმაცია, სანამ პირველ შულს გავაჩენდი. მქონდა ძალიან დიდი ინფორმაცია, რომ ესეთი რაღაც ხდება, ნუ შეიძლება დაგემართო, შეიძლება არა, მაგრამ მე მქონდა ამოცანა მთელი 9 თვე, რომ მე არ დამემართება ბეიბი ბლუზი. ანუ ილიაზე არ დამემართა. ანუ ამოცანა რარ ვიცი, მანდ ეგ ამოცანას დაისახავ თუ არა და ან გემართება ანუ იცი რა მაინტერესებს, ამოცანა კი დაისახე, მაგრამ რასაკეთებდი რომ ეს რეალობა დამდგარო? მაგულიანები ჩემთვის რომ არაფერი მე არ დამემართება, მაგრამ მე ხო იცი და ნუ ჩაიარა ილიას ჩეულებრივად ყველაფერმა კარგად ჩაიარა, არაფერი მსგავსი არ დამართია და კატოზეც იგივე ამოცანით ვიყავი. მაგრამ არ საიდანღაც დამეწყო ეს პოსტ სამშობიერო დეპრესია. დამეწყო ერთი თვის მერე, ანუ რაღაც იქვე კი არა, ორი კვირის თავზე და არა, დამეწყო ერთი თვის თავზე. და დამემართა ის, რომ მე არაფერი არ მჭირს. მე ვარ ძალიან კარგად. ერთი წამით ნახე, ეს ერთი თვე ვიდრე კარგად იყავი. ნორმალურად, ხო? ანუ ალბათ გიხაროდა, რომ გადავლახე და დაგავიწყდა. გადავლახე, მაგრამ მაინც მეგონა, რომ აი დასაწყისში სადღაც ორი კვირის თავზე ხდება ეს. არა. და მე ჩემი ხასიათიდან გამომდინარე არ შევე გუე ამას რომ მე ცუდად ვარ, მაგრამ რეალურად ვიყავი ძალიან ცუდად. ისე ცუდად რომ ორი თვის კატოს და ილიას მოვკიდე ხელი, ვიქირავე ბინა და გადავედი ცალკე საცხოვრებლად. ეს არსად არ მაქვს მოყოლი. ანუ სანდროსგან წახვედი და მარტო. ხო, მარტო წავედი ორი ბავშვით. ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ანუ ძალიან ძიმე დეპრესიაში ვიყავი, პლუს ამას ემატებოდა პანიკური შეტევები. და ანუ არ ვიცი. მოჭა წავედი ორი ბავშვი, ერთი რომელიც ხე ბუნებრივ კვებაზე მყავდა, წავედი და ცალკე დავიწყე, ანუ გავირთულე კიდე როგორ იცი რომ ყველაფერს, ანუ ძალიან რთული იყო ილიათან ანერვიულდა ამ ყველაფერზე, მაგრამ ეს ყველაფერი ხო დაემატა, მაგრამ აი ნახე ეს იქამდე მივიყვანე ეს ჩემი მდგომარეობა, რომ მე არაფერებთან ექიმთან მიდი მეუბნებიან და ვუხსნი რომ მე არ მჭირდება ეს. ხო, ღიზიანდები, ხო? აი ეს არის, აი რომ კარგავ გონს იმისას რომ იმის მაგრამ რომ შენ თავს დაეხმარო რომ შენი შვილისთვის კარგად იყო. მე ჩემი მეგობრების გამსმენია რომ შვილებზეც ემართებ. მე პირიქით დამემართა. მე თავს ნორმალურად კარგად გრძნობდი, როდესაც კატო ჭამდა ძუძუს. იმიტომ მაგ დროს ჰორმონები გამოიყოფა. ხო და ანუ მარტო მაშინ ვიყავი და ანუ 24 საათი ბავშვს ვაწოვებდი, წარმოიდგინე, იმიტომ რომ ეგ პერიოდი ვიყავი მარტო კარგად. ძალიან დიდი დრო დამჭირდა. ეს მერე უკვე გადამივიდა, ანუ ძალიან გართულდა რა, ეს სიტყვა არ მინდა. აი, რაში გამოიხატებოდა შენი დეპრესია? იმიტომ რომ დეპრესიას ჩვენ ხშირ შემთხვევაში არასწორი მნიშვნელობით ხმარობთ ხოლმე. რა ცუდი ხასიათი ჰქონდა დეპრესიას? შენ ვიცი რომ ნამდვილი დეპრესია ჰქონდა, ანუ დიაგნოზი, ხო? კი, დიაგნოზი მქონდა, რომელიც გადავიყვანე, გადავიდა, მე თუ არ მიხედავ ამას, მე გადადის უფრო რთულ ფსიქოზში გადადის. მე ვერაგიხსნი ეს რა გრძნობა არის, ანუ ვერ გიხსნი. ეხლაც არ შემიძლია ვხნებო, პანიკური შეტევები გაქვს ზემოდან და ვერ გიხსნი რა და უბრალოდ შეგნება ხო შეიძლება ჰქონდეს ადამიანს რომ წახვიდე ექიმთან, იმიტომ რომ არსებობენ ფანტასტიკური ექიმები. ბუნებრივ კვებაზე რო ყავს ბავშვი კი ბატონო, არსებობს ისეთი წამალი რომელიც შეიძლება დალიო. ნუ არა, სანამ არ მივხვდირო, სანამ ანუ ცემატყებით არ მომკიდეს ხელი, ეს გაგრძელდა 5. მე 4 თვე ვიყავი ამ ჯოჯოხეთში. ანუ 4 თვე არიღებდი და ხმარდი. თან მუშაობდი ძალიან ბევრს, თან ხო ვცდილობდი, მაგრამ ნუ ან ჯოჯოხეთში ვიყავი. და 5 თვის თავზე, 4 თვის თავზე მომკიდეს ხელი ძალიან წამიყვანეს ექიმთან, ნევროპათოლოგთან, რომელიც აღმოჩნდა ძალიან ფანტასტიკური გოგო, რომელსაც ველაპარაკე ყველაფერი ამუხსენი და მითხრა რომ რუსკა, ანუ რატო იკლავ თავს რისი გულისთვის? რატო არ მოხვედი აქამდე? იმიტომ რომ ანუ არ შეიძლება შენი, ანუ არ იცი, ანუ რა დონეზე შეიძლება იცი გადახვიდე, ხალხო კიდე არ ყვები რა. დავიწყე წამლების სმა და გავახილე თვალები, ანუ გავახილე თვალები და იმის მერე მადლობელი ვარ მე ამ ჩემი
ექიმის და იმის მე ყველა სურჩევებ ჩემ მეგობრებს ვისაც დამართნიათ ესეთი რაღაც რომ არც ერთი წამი არ მოითმინო არც ერთი წამი არ ჩათვალო რომ ეს რაღაცა პრობლემა არის ისეთი რომ ან უბრალოდ უნდა გადახარშო შენ თავში და მიხვიდე ექიმი თუმცა ფსიქოლოგები ამბობენ რომ ფსიქოლოგია ნევროპათოლოგთან არის რომ მარტივად მომიგვარა ხო სხვა რომეს გეუნები შესაძლებელია ახლა ვიღაცა შეირს მაგრამ შეგნება დამეკარგა მე არაფერი არ მაქვს ეს არის უარყოფის ფაზა რომელსაც ყველა ადამიანი გადის, ანუ ეს არის ჩვეულებრივი პროცესი, ტრაგედიისა, სიხარულისა. მე მაგის შეგნება არ მქონდა. მე ვთქვი, რომ მე არ ვარ, მე კარგად ვარ, მე კარგად რა კარგად ხარ, ანუ ჩემთან თანაც ვიცი რომ ცუდად ვარ, მაგრამ ანუ რა შიში იყო იმის რომ მე წავსულიყავი ექიმთან, უბრალოდ რომელიც დამინიშნებდა ძალიან კარგ წამალს და უბრალოდ თვალს გავახელდი. არ ვიცი, მაგრამ მე ვხსნი რომ ეს ქალებო, ქალებსაც მივართო, იმ ადამიანებს ვისაც დაემართებათ, ანუ ქონიათ მსგავსი შემთხვევა აუცილებლად იმ წამსვე როგორც კი ცუდად გახდებით ერთ დღეში ერთ დღე ცუდად ხარ ნუ დაელოდები ნუ იწოლებ მიდი ექიმთან აი და ერთხელ ანუ ეს სადღაც მოუკევი და მირეკავს ქონდა ღრმა დეპრესია მირეკავს და მეუბნება რომ ანუ ვკვდებიო და მიშვე ორი კვირის გაჩენილიყავ და ის ვაჟბატონი აბა მოყევი კვდები მიშველე პირდაპირ ესე მიშველეო და მე უკვე ხო ისი გამოცნილი და მეთქინა ანუ მომისმინე ანუ ეხლა მივეცინო ეხლა ვეკავ ეხლა იმიტომ რომ მაგას გეუბნება ანუ მაგას გიხსნი რომ ანუ 21 საუკუნე არის იმიტომ ისეთი სტრესი არის ეს შენი ორგანიზმის ტვინის რომ რატო რისი გულიცს როცა შეიძლება რომ შენ იყო უბრალოდ კარგად ვერავინ ვერიგებს ვერ შენი ქმარი ვერიგებს ვერავინ ვერიგებს ყველა გეზიზღება ყველა გეზიზღება ვის გეუბნება რომ რაღაცა ვერ გაკარგა ან ვერავინ ვერ თან ვერაგებინებ რა გჭირს ვერაგებინებ თემა არის სტიგმატიზირებული იმიტომ რომ ფსიქიატრიაზე ახლა დაიწყეთ ლაპარაკი და ნევროპათოლ ხმამაღლა მერე მეორე ინფორმაციის ნაკლებობაა ბევრ მაქალმა შესაძლებელი არც ისოდეს რომ მშობიარობის შემდეგ შეიძლება მას დაემართოს დეპრესია და მესამე მეგობრებო ბოლო-ბოლო აღიაროთ რომ ადამიანები ნევრული დაბოლოება და ჰორმონები ვართ ანუ ყოველას შეიძლება რაღაც ეს იმხელა პროცესი გადის შენი ორგანიზმის ხო ანუ მე მგონ მაინტერესებს ანუ შენ შემთხვევაში შენ რომ აიღე ყურვილი და დამირეკე სასოთო აი პირდაპირ სიტყვი მითხარი კვდები მიშველე რამეო არაფერი არის შენზე დამოკიდებული ანუ ყოველთვის ყველა რთული პერიოდი ჩემს ხორებაში ჩემს ხელშია როგორ ვმართავ არასოდეს არ ყოფილვარ მინიმალურ დეპრესიაშიც კი. ანუ ყოველთვის შველი საკუთარ მინიმალურ დეპრესიაში. ეს არის მდგომარეობა, რომელიც საერთოდ შენზე არ არის დამოკიდებული და მეტირება ეხაც რომ ახსენდება მართლა რომ ლაპარაკობ. აი რა ხჭირ. მინდოდა რომ ცოტა იუმორით მომეყოლა და მოკევი, მაგრამ ძულია მითხოს. თუ გახსოვ შენი სიტყვები, დღეს გავკვდები მიშველე რამე. აი ესე მითხო. ვინც ახლა გადის ამ პერიოდს, უბრალოდ მინდა ვუთხრა რომ მართლა ძალიან მალე დასრულდება და დაეხმარეთ უბრალოდ თუ დაეხმარებით საკუთარ თავს, კიდე უფრო მალე დასრულდება. მე საბედნიეროდ სტანდარტული ბეიბი ბლუზი მქონდა, რომელიც ორკვირიანია და აჰა, მაქსიმუმ 3 კვირაში ვრცელდება და არ გადადის. მაგრამ ურთულესად მქონდა ესეც. ანუ რაღაცა ისე მინდოდა დამეწყო, რომ ჩემი მთელი ცხოვრება, იცით რომ მე ისეც მოციფულ ასაკში დავოჯახდი, მივუძღვალი მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი სხეულის და საკუთარი თავის მოდელირებას. ანუ შევქმენი ის სილუეტი, რომლის დანახვაზეც ეს არ მემართებოდა და 60 კილო დაიკელი, 60 კილო დავიკელი. აზე ხა. და უცებ ორსულობის განსაკუთრებით მეორე ორსულობაც ხო მალევე დადგა ჩემს ხორბაში და კიდე სასწაული წონა დამემატა. ანუ უცებ მივხვდი რომ ახლა გავაჩენ ამას და ეგრევე გავხდები მე საიდან დამემართა ანუ ეგრევე ინფორმაში ჩავდგები ჩემს ღალთმას დავიბრუნებ რაღაცა ჩემი რაღაცა ეფექტური გეგმა დამუშავებული ტვინში კი იმიტომ რომ ძალიან ძიმედ ვიყავი ჯერ ერთი უდიდესი წონით მე შეშუპებით და მოკლედ ურთულესი მდგომარეობით და ისაკე ის რომ კიდე რაღაცნაირი უფრო რთული არის ესე მგონია რა ოპერაცია კი როდესაც გავიღვიძე და აპტიკი ფეხზე აქტიურად და აი საკეს დროს დროს მალევე უნდა ადგე და ჩავიხედე სარკეში. ანუ კლინიკაში ჩავიხედე სარკეში. გახდილიყავი? არა, ნუ დახევრა. ამას აქვს გადავწყვეტი მნიშვნელობა იმ კითხულობა. ნახე, ნუ ყველაფერი კი. აი რო ჩავიხედე სარკეში. მე ვხდი რომ აი ხა აი ამ ქალს აი როგორ მოვიცილებ მე თავიდან, ანუ ვიღაცა, ვისაც მთელი ცხოვრება ვებრძოდი, დავამარცხე და უცებ ორი იმაზე უარესი მდგომარეობით ქალი მიყურებს, რომელიც საერთოდ ჩემთან კავშირში არ არის. აი
დიდი სხვა ადამიანი რო გიყურებს არ კიდან. ანუ თან გავაჩინე და უცებ გამختარი არ ვარ თან რანაირად მოხდა ეს. ანუ იმაზე შეშუპებული მაქვს ფეხები ვიდრე შევედი 9-თვის სამშობიაროდ, იმაზე დიდი და ჩამოკიდებული მუცელი მაქვს ვიდრე საერთო წარმომედგენ. ანუ რაღაცა დავინახე გორგალი, რომელმაც ჩამაგდო ისეთ რთულ მდგომარეობაში. რა ისულ ვტიროდი? აი 24 საათი ვტიროდი, ყველა ვინც მეუბნებოდა რომ ვაიმე რა გატირებს ახლა ისეთი ბედნიერი პერიოდია შეხორებაში და ამასაც ეს ყველაფერი და აი აბა ეგ არ არის დეპრესია. ეს მიკეთებდა უარ აი უფორთულ მდგომარეობაში მაგდებდა რომ მე ჩემი ცრემლები, ჩემი ტირილი და ჩემი ამ უმწეობით ვერ გამოხატავ ესე იგი ამ ჩემს მდგომარეობას და ვიწყებდი აი რაღაცა ყველასთან ჩემს ადამიანებთან ჭამას ჩემი ადამიანების მე რო მარტო რჩებოდი ჩემს თავთან ფიქრობდი რომ ვაიმე ხა ღმერთი ძალიან გამიბრაზდება იმიტომ რომ მართლა მე რაზე ვდარდობდა რა მაქვს საპირწონე და ეგრევე გათრიგერებს კი ვცდილობდი რომ ვითომ კარხასიაძე ვარ უკვე ბედნიერი ვარ და ისევ აი არა ვარ ბედნიერი და არა ვარ კარხასიაძე ის ადამიანების გათრიგერება ხვდები ვინც გეუბნება რომ რატო ხარ ცუდად ეხა შვილი გაგიჩნდა ესეთი ბედნიერი ანუ ვერ აგებინებ რომ არ გინდა ანუ ვერ ხსნივ რა მდგომარეობა მე დავიწყე ძიება რამჭის და როდემდე ვიქნები ამ მდგომარეობაში იმიტომ რომ გეტირება ხვალი დღელი დღის იმედი არ გაქვს ყველაფერი შენ ცხოვრებაში დასრულდა არასოდეს არ იქნება. ყველაზე საშიში ეს არის. კი, შემდგარი და ბედნიერი ქალი არასოდეს იქნება. ანუ არავინ არ იცის ეს რატო. თან ნერვები და შება რო. ყველაზე ბედნიერი უნდა იყოს და იმ წამს გაქვს ეგზამები და ვერ თითქოს ებრძვი და ვერ ებრძვი. თუმცა მე ხარ ექიმი ხარ. ხალხის ნერვების ნევროლოგია ვინც გარწმუნებს რომ იმიტომ გაიქეცი შენი ორი შვილი და შეიკეტე მივხვდი რატომაც გაიქეცი. მაგრამ ეხლა თქვენც მინდა დაგაწყნაროთ ალბათ და ჩემი თავიც იმიტომ რომ მეც გავიარე და სხვებით როგორც ექიმები ამბობენ ხო შეფერებაში კი ეს დეპრესია არ არის თქვაც არჩენი ზედმეტი კილოგრამების ბრალი და არც იმ ხალხის ვინც ზედმეტ კითხვას სვავდა ან ვისაც თქვაც წნეხში ყავდა ეს არის ჩვეულებრივი ბიოქიმია ორსულობის დროს სეკრეცია იცვლება ჯირკვლევი და გამოყოფა რაოდენობის იცვლება ჰორმონების როგორც ვიცი შეიძლება ვწთები მაგრამ აი ეს ენდორფინები რომელიც ჩვენს კარხასიაძეა პასუხისგებელი ისეთი რაოდენობით გამოიყოფა ორსულობაში რომ ორსულობის მერე ვიდრე ბალანს აღიდგენს ჩვენი დრო ჭირდება ამიტომ ერთი კონკრეტული მიზეზი არ არსებობს მაგრამ ეხა შენ წონაზე დაგემართა ხო ისე იგივე წონა ვარ და ისევ იგივე ნაირად გამომიყურე მაგრამ გადავისი წითელი პომადა და გადასარევად ვარ ახლა ზუსტად იგივე ნაირად ვარ რამე კი არ შეიცვალა მას მერე მაგრამ ჰორმონები დაალაგდა რა ის და აი ზუსტად მაგითომ ძალიან ეხმარება ქალები ქალებს ამ დროს მისი გულწრფელი რჩევებით და მისი გულწრფელი მდგომარეობის აღწერით აი როგორც კი გამახსენდა და აღვიდგინე რუსკა, რომელიც ძალიან დეტალურად ყვებოდა ამ ყველაფერს, ეგრევე ის გახდა ჩემი ხსნელი, ხო, როგორც კი და დავაწმარე, ხო. ხო და ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი რა და ამ დროს დედა როცა ხარ ახალი დედა რო ხარ თქვა, ანუ აი რაღაც ბევრი რაღაცა გჭამს, რომ მე რატო, ანუ ყველაფერი ერთმანეთში ირევა, ხვდები და ვერ აგებინებ ვერავის და ამ დროს უბრალოდ ბევრი მესიჯი მივიღე მე მაგ დღეს როცა ამ ყველაზე ვილაპარაკე და ძალიან ბევრმა მადლობა მითხრა და ანუ არ მოითმინოთ მეგობრებო არც ერთი დღეც რო იყოთ სუდად მიდით ეგიმთან დაეხმარეთ თქვენ თავს თქვენთვისვე კარგია და თქვენი შვილისთვისვე კარგია ეს არაფერი ეს ყველაფერი გაივლის და მორჩება აუცილებლად თქვენც თუ წაეხმარებით კარგს იზამთ ანუ ჩემი რა დავიცეთ თუ შეიძლება მე მაგალითად მეც მოციფული ასაკის ვიყავი რომ გავაჩინე ანუ ჩვენ ყველამ გავაჩინეთ გვიან აქვე 30-ის ვიყავი მეც 31-ის ხო ნუ ეს ეხა აღარ არის ხანდაზმული თქვა 25 წლის ზემოთ ხალი მაგრამ სულ ცოტა ხნის წინ იყო დრო როცა 25 წლის ზემოთ ხალი მე ხანდაზმული ჩამე მე ხანდაზმული მიწერია და კივი მშობიარე სამწამში მაგრამ რას ვამბობ მე და მე მართა შემდეგი რამ ძალიან მარტივად ვიმშობიარე მიუხედავად იმისა რომ არიცი უბრალოდ რა წონის ვიყავი ხალხო და რა ზომის ძუძუები მქონდა 7 ზომალიფი მეკეთა კი და 93 კილო ვიყავი მე წარმოუდგენელია მაგრამ ეტყობა ის დიდი რაოდენობა ენდორფინების რომელიც ორსულობის დროს გამოიყოფოდა ნუ ჩემს თავზე ვგიждებოდი ისაბობწო და ბოლო წუთამდე ეთერში ვიჯექი აი რომ ვიმშობიარე ეტყობა ეს ჰორმონებმა გადაწყვიტეს რომ აღარ გამოიყონ და უცებ უყურებ ჩემს შვილს რომელიც ზუსტად ვიცი რომ ყველაზე ძალიან მიყვარს იმიტომ რომ ჩემი შვილია ვერ მივხვდი აი როგორ უნდა მიყვარდეს თითქოს ჩემში დამაკლდა ემოციის გამოხატვა ჩემში დამაკლდა ინსტინქტი დედური ანუ თერაპით ვერ მივხვდი სწორედ აი ამ ახალ ადამიანთან როგორ ვიკონტაქტო რამაც ძალიან დიდი სასოწრაკო თილება მომიტა და ყველას ვეკითხებოდი
გამარჯობათ, თქვენი შვილი ეგრევე შეგიყვარდათ რომ ხარ. ანუ პირველ დღეს ხო, ძალიან დიდი ხანი ამ კითხვას ვსვავდი და ყოველას ვეგონე რომ არახარ ნორმალური. ანუ მე ძალიან გამიჭირდა სხვადასხვანაირად მიიდება ახალი ადამიანის ბოლომდე სწორად გაგება და მიღება. კი, უცვლი კიდევაც, ვთქვათ, რამდენიხანი დაგჭირდა იმის მისახვედრად, რომ ეს არის შენი. აი, რაღაცა და 21 წლის არის, მაგრამ უცებ რომ გავახსენდება, რომ ჩემი შვილია დღესაც შოქში ვარ. 1-3 თვე მეც მე წავედი იქ მივხედე თავს. 3 თვე ყველა იმ ჯერზე შოქში ვარდებოდი, რომ ვაიმე ახლა მე ამას რა უნდა უყო და ალბათ ის არ მიყვარს როგორც უნდა მიყვარდეს, იმიტომ რომ თვითგვემას ხო, ანუ ჩემი დეპრესია ასე გამოიხატა. და თვითგვემაში წავიდა მე. და წავიდა თვითგვემაში, კი. ძალიან ბევრი შრეი აქვს მოკლედ ამბობ. კი, ერთადერთი აი ბევრი გამოხატულება. ჩვენი გამოსავალი ვუთხრათ, ჩვენი გამოცდილებით, ხო? ეხა ეს ყველაფერი მო. აი ჩემი გამოცდილებით ძალიან ბრძენმა და ძალიან ჭკვიანმა ექიმმა მოიფიქრა ის, რომ ქალი 40 დღე უნდა იყოს დედასთან, ხო? რაღაც ესეთი ტრადიცია რო ქონდა. ანუ დედა არის ის ბიოლოგიური ადამიანი, რომელთანაც ანუ ეს რაზეც მე გესაუბრეთ, არ გაღელვებს და მისთვის მაინც ძალიან ლამაზი ხარ, სასურველი ხარ. ის ზრუნვა გინდა მაქსიმალური მიიღო, რასაც დედა მოგცემს მხოლოდ ამ პერიოდში და რეალურად შენც მოსავლელი ხარ ძალიან. იმ თვალმა გინდა დაგინახოს მხოლოდ რომელიც აქვს დედას და ნახე ყველაც ეხა სხვადასხვა სურვილები გვექნება. კი არა და სხვადასხვა ის გვექნება. აი ამიტომ მაინტერესებდა თქვენი და ჩემი გამოსავალი არის რომ აი მიუხედავად იმისა რომ მე ხო იცით როგორი სოციალური ვარ და გიჟდები ჩემს ადამიანებს არავინ მე ჩემს მეგობრებს მივწერე რომ გთხოვთ არ მოხვიდეთ. ვის მოდიოდა ჩემი შვილი? ანუ მე არ მსიამოვნებს, იმიტომ რომ ისეთი შეგრძნებები მაქვს, რომ ტანჯვაში ვარ და არ მინდა რომ ეს ჩემს მეგობარსაც რაღაცნაირად ხილული ქონდეს. არ მსიამოვნებს. ანუ და სულ ამას ვამბობდი, რომ რა ჭკვიანმა ადამიანმა მოიფიქრა, რომ ის 40 დღე, როდესაც მე ჩავირთე ერთიც და ნანუკა დაუბრუნდი ზუსტად მე 40-ე დღეს. აი ის 40 დღე უნდა გავიარო აი ეს ყოფილა ჩემი ხსნა. მე დინიქით ვიყავი, მე ოღონდ მოძიც, იმიტომ რომ მე ჯერს პირველი შვილი რო გავაჩინე, ერთი კვირა ვიყავი აბსოლუტურ შოკში, რომ ეს რა რა მოხდა? ეს რა გავაკეთე, საერთოდ ეს რა საოცრება ჩავიდა. პირველი კი როცა დეპრესია არ გაქვს, მაშინ რა უნდა? არა, ანუ მე ვიყავი ჩემი თავით, ამაყი ვიყავი. საოცრება. მე ვიყავი ამაყი, მე არ მჯეროდა რომ ეს მე შევძელი, ანუ ხვდებით, ანუ მე ვთვლიდი რომ მე საოცრება კი, მაგრამ ნუ რაღაც სხვაგან ვიყავი, გასულ და ყველას ვეუბნებოდი რომ მოდით, ნახეთ მე გავაჩინე და მოდით, ნახეთ გავაჩინე, ანუ ისტერიკა მქონდა. მე ვიყავი აღფრთოვანებული ჩემი თავით, რომ ესეთი რაღაც შევძელი რა და ერთადერთი რა პრობლემაც ქონდა, როცა ვაჭრები მიყვარდა რომ მარტო გავსულიყავ, იმიტომ რომ მე ასტრალში გავდივარ. ძალიან ქსიამოვნებს ეს პროცესი. მე გავდივარ სხვაგან, წარმოიდგინეთ, ანუ რო აჭმე ბუნებრივად, ანუ სხვაგან ვარ, ამ ქვეყანას არ ვარ და მე ერთადერთი კატოზე აღარ მჭირდა იქ. კატოზე ყველა კუთხეში ვაჭმევდი, მაგრამ ილიაზე მიყვარდა რომ მარტო ოთახში შევსულიყავი და იქ, ანუ აი ზუზუთი ყובה კიდე ჩემთვის საუკეთესო. მე არ მიჭამ. აი მე მაგალითად ეხა ნახე როგორი განსხვავ, როგორი განსხვავებული. ხო, რა გინდოდათ ეგ მაინტერესებდა. მე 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 მინდოდა რომ ყველას ენახა რომ გმირი ვარ მე, ერთი შვილი გავაჩინე. მე მეცაც ერთხელ ხონდა. ვიყავი მეორე ჯერზე. შობია რო უკვე სრული გახსნა ესე კიმის გამო გავიგე. და კამერა ამოიღო ჩემ აქ მარმა და უცებ გავიხედე და არ გაქრა ყველა ვინც კი ბლოკში მყავდა, ვის ბებია ქალი ჩემი საყვარელი. სამწუთში დაბრუნდნენ მაკიაჟ გაკეთებულების საყურებელი, იმიტომ რომ კამერა მქონდა სამშობიაროში. და ხალხო, მართლა ეს არის საოცრება, ხილული საოცრება და მე ძალიან წკინს რომ ამაზე ბევრს არ ვლაპარაკობთ. ბებია ქალებისნაირი, მადლიანი ადამიანები არ არსებობენ. სოსო მიყვარს რომელმაც მამშობარა, სოსო იდგა და აკვირდებოდა ხოღობერიძე ჩვენი. ჩვენ მეორე ჯერ ჩვენ. მაგრამ ხო, და ეხლა რას გეუნები? მე ეს ხო გადავიღე და იმდენად ამაყი ვიყავი რომ მე ვიმშობიარე, დღემდე 21 წელი გავიდა. მე ყველას ვაჩვენებ ჩემ შობიარობას, იმიტომ რომ ვთვლი რომ ყველაზე არარეალური რამ გავაკეთე. მაგრამ რა შეიძლება შემდეგ იმას? არც დედა მინდოდა, არც мама მინდოდა, ცოტა ხანი არც ჩემი ქმარი არ მინდოდა. მე ყოველთვის როდესაც ამ პრობლემა მაქვს ან მიხარი, ან როდესაც გასაანალიზებელი მაქვს და მოსახარში მაქვს რაღაცა, მირჩევნია მარტო ვიყო, ამიტომ მარტო გადავლახე ყველაფერი. და ერთი მინდა კიდე დავამატო, ძალიან მნიშვნელოვანია სწორად ოჯახის წევრების სწორი ინსტრუქცია, ინსტრუქტირებული უნდა ხდეს, ინსტრუქტაში უნდა ხდება, ეს მართლა ოჯახის წევრების სწორი გვერდში დგომა. დედის ყველა ანუ
ანუ როგორ ახსნა, ანუ მოსავლელ ადამიანთან უნდა იყვნენ ძალიან მოსავლელი, ანუ ვერიგებს, ანუ ვერიგებს კაცი, რაც არ უნდა ესეთი იყოს, ხო, ანუ გამგებიანი ვერ გაიგებს მაგ მდგომარეობას, რა ვიცი, ტვიტერს ვერ ვიგებ რა, ვერიგებ და ანუ რა გინდა, რა გიხარებ ვერიგებ და ანუ ამაზე ბრაზდებიან ხოლმე, ხვდები და უბრალოდ უნდა არ ვიცი, აი მაქსიმალურად მოუაროთ მაგ პერიოდში რა. მე კი ვიყავ, მე მეორე დღეს წავედი ჩაწერაზე, მე აღარში გავედი. ყველაფერი გავაკეთე, აი რაღაცები იყო, რასაც ვერ ვაგებინებდი რა და გვერდში, სწორი გვერდში დგომარი. კი, მამაცებო, გაუგეთ, მალე გაივლის ეგ ყველაფერი. ის ის არ არის, ვინც თქვენ არჩიეთ. დაბრუნდება ძალიან მალე. სან თინეიჯერებზე ხო ამბობენ, რომ თინეიჯერის გადარწმუნება ძალიან რთული. ახლა რა ხდება მედიცინის თვალსაზრისით? მუშაობს ჩვენი შუბლის წინა ნაწილი და მათ უბრალოდ სხვა ინფორმაცია არ შეზდით ტვინში. მშობლებო, რაც არ უნდა გადაირიოთ, არის თქვენს შვილების ცხოვრებაში, ასე კი როცა არესვით. ასეა პოსტ მშობიარე ქალი. არის რაღაცები, რაც მას არის. ხო და მე მინდა ეხა დასასრულს, ანუ თქვა რომ უბრალოდ გირჩიოთ ქალებო, ვინც ეხლა აი ამ ყველაფერს განიცდით. იცოდეთ რომ ყოველას აქედან სამივეს გამოგვივლია, უბრალოდ მიხედეთ, არ არის ამაში არაფერი სანერვიულო, უბრალოდ მიდით და არც სირცხვილი არ არის, არც სირცხვილი, მიხედეთ თქვენაც, ორ წამში გახდებით კარგად, ყველაფერი იქნება კარგად, ეს აუცილებლად დასრულდება. ჩვენ გვესმის თქვენი მართლა, არი ნერვიულოთ, ყველაფერი კარგად იქნება, ეს დამთავრდება, უბრალოდ დაეხმარეთ თქვენ თავს, მიდით ექიმთან, გირჩევთ ისეთ წამლებს, რომელიც შეიძლება ჩაულებრივად დროს და უბრალოდ კარგად გახდებით, უბრალოდ მოგინდება ცხოვრება, ეს ყველაფერი დასრულდება. გთხოვთ დაგვიჯერეთ, აგერ ცოცხალი მაგეთ, რომელმაც მივიყვანე ჩემი თავი ძალიან ძალიან სავალალო მდგომარეობაში. აი სამი ქალი, რომელმაც სამი მორიელი, რომელმაც გადავლახე და დიმა მარტო ხარ? დიმა ობოლაძე. დიმა, are you alone my darling? გუშინ არა. No, dar. გუშინ თამაშს უყურეთ? დღეს ვის რას? გუშინდელ თამაშს უყურეთ? არა. არა ხო. რატო არ უყურებ? მე ამ თამაშს არ უყურებ საერთოდ. გუშინ ყველაფერს უყურებ? გუშინ არც იმ თამაშს არ უყურე ვეტერანებს. ყველა თამაშს უყურეთ, ყველას. ჩვენ არაფერს არ გვიყურებია. ჩვენ სტუმარს წარგიდგენთ, მოკლედ რომ ბევრი დრო არ დავარგოთ, დროზე დავიწყოთ. ჩემპიონთა თასის ორგზის მფლობელი დედაქალაქის მერი კახა კალაძე, ლეგენდარული მილანის წევრი და ფეხბურთზე ვისაუბრებ დღეს და ნახოთ როგორი იყო წარსულში დაბრუნება თანაგუნდელების მეგობრების ნახვა და ჩვენი ბიჭების თამაში კიდე დავამატებ, ვისაც დიმას ხმა მოგენატრათ რეპორტაჟებზე, ნახავთ ამ სიუჟეტში ჩასვა რომ დაგველოდეთ წესს. ეს მე არ ვიცი, ნახდათ არ ვიცი, რას ლაპარაკობს, ეთქობა სიუჟეტში ჩასვა. კარგი, ველოდებით დღესების დაწყებას კახა კალაძეა ჩვენი სტუმარი. ძალიან ძალიან საინტერესო გადაცემა იქნება, დარწმუნებული ვარ, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ გემშვიდობებით ზუსტად ერთი კვირით. დიდი მადლობა, რომ ესეთი საინტერესოები და კარგები ხართ და ჩემი თემა ესე გამიშალეთ გადასარევად და შემდეგი უკვე შემდეგ კვირას ძალიან მაინტერესებს რა თემა იქნება. ფიქრები, მე ძალიან აქტუალური თემა იყოს. ძალიან მაინტერესებს. შემდეგ კვირამდე გემშვიდობებით. მე წავედი, ნახავთ ხო ბოდიში, წავედი. წავედი, შუბათ რა.